სამოქალაქო კამპანიის ეს შენგეხებას ინიციატივას მასკერისა და მასოფერის პრინციპების კანონმდებლობაში ასახვასთან დაკავშირებით პოლიტიკური პარტიები ეხმაურებიან. პარტიების მიერ ხელმოწერილი განცხადება კამპანიის წარმომადგენლებმა დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე წარადგინეს. მასკერის პრინციპის მიხედვით სატელევიზიო ქსელების ოპერატორებს ყველა სამაუწყებლო კომპანიის სიგნალის ჩართვის ვალდებულება ექნებათ. მასოფერი კი საერთო მაუწყებლებს საკაბელო არხებიდან გამორთვას უგრძალავს. Მასტკერისა და მასტოფერის პრინციპების კანონმდებლობაში ასახვას 13 პოლიტიკური პარტიიდან ნაციონალური მოძრაობის გარდა ყველა მხარს უჭერს. პირველ ეტაპზე ვთხოვეთ აი ამ კვალიფიციურ სუბიექტს რომ დაეჭირა ჩვენი წინადადებებისთვის მხარი, მაგრამ ეს არის პირველი ეტაპი. ჩვენ გვინდა ვთხოვოთ ყველა პოლიტიკურ პარტიას მიუხედავად მათი საგარეო კურსისა, მიუხედავად მათი პოლიტიკური პლატფორმისა, შემოუერთდნენ ჩვენ განცხადებას და შემოუერთდნენ ჩვენს წინადადებას. საპარლამენტო უმრავლესობაში აცხადებენ, რომ არასამთავრობოების პოზიცია მასკერისთან და მასტოფერთან დაკავშირებით მათთვის მიუღებელია. თუმცა ეს პოზიცია, რაც გააჩნია არასამთავრობო ორგანიზაციებს, მინდა გითხრათ, ესეთი ტიპის მიდგომა მასკერისთან დაკავშირებით, მასტოფერთან დაკავშირებით არ არსებობს არც ერთ მსოფლიოში. და მეგონი ამას თვითონ გზალე კარგად ხვდებიან არასამთავრობო ორგანიზაციები. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ამბობენ, რომ მასტკერი და მასტოფერი მსოფლიოში აპრობირებული მეთოდია და მას ამერიკასა და ევროპის ქვეყნებში იყენებენ. კამპანია ეს შენგეხებას წარმომადგენლების თქმით, მასკერის პრინციპის დანერგვით მოსახლეობას სრულყოფილ ინფორმაციას მიიღებს. არსებობს კანონები ამერიკაში, ევროპაში და ეს კანონები აგვარებს ისე, როგორც ჩვენ თავაზობთ, რომ საკაბელო ტელევიზიებმა უნდა ჩართონ სხვადასხვა ტელევიზიები თავის ასე ვთქვათ პაკეტში. მასტკერი გახლავთ ის პრინციპი, რომელიც ხელს უწყობს ნებისმიერ ქვეყანაში გამოხატვის თავისუფლების განვითარებას, სამოქალაქო საზოგადოების ინფორმირებულობას. ამ შემთხვევაში თუ კი ეს პრინციპები და ჩვენ მიგვაჩნია, რომ სავალდებულოა ეს პრინციპები დამკვიდრდეს ჩვენ საზოგადოებაშიც და როდესაც ამ პრინციპების გატარება მოხდება, ჩვენ შესაძლებლობა გვექნება მივიღოთ ყველა მაუწყებელი, ჩვენ შესაძლებლობა გვექნება მივიღოთ განსხვავებული ინფორმაციები. არასამთავრობო ორგანიზაციებისა და იურიდიული კომიტეტის წევრები ერთმანეთს ხვალ 5 საათზე შეხვდებიან. გარკვეულ საკითხებზე შეთანხმებას არც ერთი მხარი არ გამორიცხავს.